Io ci vado, devo darci. ეკლესია ყველასია, მაგრამ არა მუსლიმანებისა. რამოდენი ხარ, ბაბუ? ბაბუ, იმ ბიჭებმა მითხეს, ეს ეკლესია მუსლიმანების არ არის. არა, ბაბუ, იმ ბიჭებს არ ცოდნიათ რა არის კონსტიტუცია. კონსტიტუციით დაცულია თითეული ადამიანის პატივი და ღირსება, დაცულია მისი აღმსარებლობა, წმენა, აზრის, სიტყვის თავისუფლება. კაიგე? კონსტიტუცია ეს არის სახელმწიფოს ძირითადი კანონი მისი მოწყობის შესახებ, რომელიც იცავს ყველა ადამიანს რასის, კანის სფერის, წმენის, აღმსარებლობის, წარმოშობის, სოციალური მდგომარეობის მიუხედავად. და ერთი რამ უნდა გითხრა, რომ შენ მეგობრებს, შენ თანაკლასელებს წაუღე ეს სიგნი, წაიკითხე, უნდა მიხვდებიან, რომ ყველა ადამიანი ამ ქვეყნის შვილები ვართ. მადლობა. მე თავისუფალი მოქალაქე ვარ. მე მიწევს კონსტიტუცია.